ეს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე შეგახსენებთ თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიაც და ახლა გვესაუბრებათ ეკანოზის ვერავ ცხოვრებაზე. მოგესალმებით მამაო. მშვიდობა, მეც მანაგლოცოთ. კიდევ ერთხელ გიგოცავთ ხარები დღესასწაულს და ჯვრის თაყვანისცემი დღესასწაულს, რომელიც ჩვენ ყველამ გულში აღვნიშნეთ. ისე მოხდა, რომ წლევანდელ წელს ხარები დღესასწაული დაემთხვა ჯვრის თაყვანისცემის ხსენებას. მოგეხსენებათ, რომ ხარება ყოველთვის ფიქსირებულ დროს, ერთი და იგივე დროს აღინიშნება, ეს არის 7 აპრილი. რაც შეეხება ჯვრის თაყვანისცემას, იგი მოძრავი დღესასწაულია და მისი აღნიშვნა დამოკიდებულია მარხვის დაწყებასთან. ანუ, როდესაც დაიწყება მარხვა და გაივლის პირველი სამი კვირა, მესამე კვირა დღეს, ეკლესია იხსენებს ჯვარს, ჯვარცმას და უფლის ნებებს ჯვარზე. ბუნებრივია, ეს გარკვეულ კითხვებს აჩენს, რატო ხდება სწორედ აი ამ დროს აღნიშნა ამ დღესასწაულის. საქმე ის გახლავთ, რომ ახლოვდება უკვე განზოგი, ძველ ქართულად ვთქვა, განზოგება დიდი მარხვისა, ანუ ნახევარი გადის მარხვისა. აი ამ ოთხშაბათს, ანუ 10 აპრილს, სწორედ გახლავთ ზუსტად ის დღე, როდესაც ნახევარი დიდი მარხვისა იქნება გავლილი. ოთხშაბათ დღესთან ყველაზე ახლო კვირა დღე არის სწორედ გუშინდელი დღე და სწორედ მესამე კვირა არის ყველაზე ესეთი ახლო მდებარე თარიღი მარხვის შუა პერიოდისა და ამიტომაც დაწესებულია ეს დღე ჯვრის თაყვანისცემის დღე. მაგრამ მაინც რატო გვახსენებს ჯვარს წმინდა ეკლესია? თითქოს და ჯვრის გახსენება, ჯვარცმის ღვაწლის გახსენება, ეს ხდება უკვე ნების კვირაში, წითელ პარასკევს. მაშინ არის ყველაზე მეტად ადამიანთა გონება მიჯაჭვული სწორედ აი ამ ღვაწლისადმი, უფლისა. საქმე ის გახლავთ, რომ ძველთაგანვე მიღებული იყო ის, რომ დიდი მარხვა ყველაზე რთული მარხვა იყო, ყველაზე დიდ ღვაწლს მოითხოვდა ქრისტიანებისაგან. აქედან გამომდინარე, ყველაზე მკაცრად მარხულობდნენ, ყველაზე მეტი თავშეკავება იყო საზრდელში, ყველაზე მეტი ლოცვებს წარმოთქვამდნენ, ყველაზე მეტად, ასე ვთქვათ, ყველაზე მეტი მუხლის ჩოქვა ხდებოდა, მეტანიები ხდებოდა. ანუ გარკვეულ ეს ხორციელ სხეულებრივ ღვაწლს მოითხოვდა და სულიერ ღვაწლს ასევე. ნუ სულიერი ღვაწლით იცით, რომ განსაკუთრებული სიწმენდით უნდა ცხოვრობდეს ამ დროს ადამიანი, ყველანაირი თავშეკავებაში უნდა იყოს. ეს ითხოვს დიდ ძალისხმევას ადამიანებისაგან. ბუნებრივია, დიდ ძალისხმევას ითხოვს და შეიძლება რაღაცა მომენტში, მარხვის რაღაც მომენტში, იგი მოუძლურდეს ადამიანს, ცოტა შეასუსტოს მოღვაწეობა, ცოტა გადაიღალოს კიდევაც, თუნდაც ფიზიკურად, ნუ ასევე გაუჭირდეს გარკვეული სულიერი ღვაწლის გაწევა. და ამ დროს სწორედ რომ ეკლესია ჩვენ გვახსენებს უფლის ჯვარცმას და გვიწესებს აი ამ დღესასწაულს, ჯვრის თაყვანისცემის დღესასწაულს. ეს დღესასწაული არ უნდა აგვერიო ჩვენ ჯვართამაღლების დღესასწაულში, რომელიც 27 სექტემბერს აღინიშნება და რაც დაკავშირებული არის უფლის ცხოველსმყოფელი ჯვრის აღმოჩენასთან. ეს სულ სხვა დღესასწაულია, თუმცა ისიც რა თქმა უნდა ჯვართან არის დაკავშირებული. აი ამ შუა მარხვაში ჩვენ თითქოს და უფალი გვეუბნება, ეკლესია გვეუბნება, რომ კი, შეიძლება თქვენ დაიღალეთ, შეიძლება უკვე მოუძლურდით, შეიძლება გიჭირთ ეს მარხვა, მაგრამ გაიხსენეთ ის ღვაწლი, ის შრომა, რაც გასწია მაცხოვარმა ჩვენმა ჩვენთვის, როდესაც გაეკრა ჯვარზე. რამდენი ტანჯვა წამება დაითმინა, თქვენ წარმოვიდგინეთ ჯვარზე გაკვრა, რამხელად კივილია, როდესაც 4 ლურსმით არის ადამიანი მასზე მიჭედებული. თქვენ იცით, ეს ესეთი ფორმა იყო, საშუალება იყო ადამიანთა წამებისა, რომელიც გავრძელ ომში, რომელიც გამოიყენეს იესო ქრისტეს მიმართაც. და როგორი ტკივილები ჰქონდა მას, როგორი წუხილი ჰქონდა, როგორი ტანჯვა ჰქონდა და თუ კი მან მოითმინა ეს ყველაფერი ჩვენთვის, განა ჩვენ არ უნდა მოვითმინოთ და დავითმინოთ, თუნდაც სულ მცირედი ჩვენი უფლისათვის. და უფრო სწორედ ამას ჩვენი თავისთვის ვაკეთებ, ჩვენ რომ რაღაცა საზდელი მოვიკლოთ, სასმელი მოვიკლოთ, შეიძლება ცოტა ძილიც მოვიკლოთ,
პრომეთი ვიშრომოთ ფიზიკურათაც, სულიერათაც. თავი შევიკავოთ განკითხვებისგან, თავი შევიკავოთ მისხანებისგან, თავი შევიკავოთ ბევრი სხვა რამ ცუდისაგან, გადმოგეთ. აი ამის შეხსენება გახავთ ეს ყველაფერი და ამის მოწოდება გახავთ ეს ყველაფერი. და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ხას უსვამს ეს დიდი მარხვის მნიშვნელობას. აი შეიძლება ვიღაც არის ჩვენი მაყურებლებიდან ისეთიც, რომელსაც არ დაუწყია ეს მარხვა სამწუხაროდ, მან სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ დაიწყო მარხვა, მაგრამ თუნდაც ეხა აი ამ შეხსენების შემდეგ ეხა მაინც გადადგას ეს ნაბიჯი და ეხა მაინც დაიწყოს მარხვა. და როგორც უკვე ვთქვით, წლევანდელია ეს ჯვართა ყანისცემის დღე და ამ თვა ხარების დღესასწაულს. და ესეც რაღაცა შეიძლება სიმბოლურად ავიქვათ, იმიტომ რომ მართალია მძიმეა ჯვარცმის გახსენება, ტანჯვის გახსენება, მაგრამ ამავე დროს ჯვარცმაზე ფიქრი, გოლგოთაზე ფიქრი აუცილებლად იწვევს ფიქს იმაზეც, რომ ჯვარცმას და გოლგოთას მოყვება აღდგომა, აღდგომის სიხარული. აი ხარებაც რა არის, სიხარულთან არის დაკავშირებული, როცა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეუწყა მთავარანგელოზ გაბრიელისაგან თუ რა დიდი მისიისთვის მოამზადა იგი უფალმა, მას უნდა ეშვა მესია, გადამჩენელი კაცობრიობისა. ანუ სიხარულთან არის დაკავშირებული. და ჩვენი ცხოვრებაც ესეა შეზავებული. ჯვარი, ტვირთი ჩვენი, ტკივილები, მწუხარებები და ამავე დროს სიხარული. ერთმანეთთან უზავებს ცხოვრება ამ ყველაფერს და ამით ჩვენ გვაქვს ხოლმე ნუგეში, ჩვენს განსაცდელებში და ჩვენ ტკივილებში. მეორე დღეს, ანუ დღევანდელ დღეს, 8 აპრილს, ეკლესიამ აქვს დაწესებული ესე დღესასწაული, კრება წმინდა მთავარანგელოზ გაბრიელის. ანუ გაბრიელ მთავარანგელოზის, ასე ვთქვათ, შესხმა, გაბრიელ მთავარანგელოზის პატივი, დიდება არის დაწესებული მეორე დღეს. და ეს შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ აი ასეთი დიდი მაცნე, ასეთი დიდი მოვლენის მაცნე გახდათ გაბრიელ მთავარანგელოზი და ბუნებრივია, რომ მას ეგების პატივის ცემა პატივგება ჩვენგან, ადამიანებისაგან. წმინდა დიონისე აეროპაგელი ამბობს, რომ ის გამოყოფს ხარისხებს სხვადასხვა საფეხურზე მყოფ ანგელოზებს, იცით, რომ გარკვეული იერარქია არის თვით ანგელოზებს შორის, მეტნაკლებობა არის ანგელოზებს შორის და ასეთ რამეს ამბობს, რომ არიან ანგელოზები, რომელთათვისაც უფალს დავალებული აქვს, რომ იყვნენ მაუწყებლები რაღაც სხვა სხვადასხვა ამბებისა ადამიანებისადმი. არიან ანგელოზები, რომელთაც დავალებული აქვს, რომ რაღაცა ძალება შეასრულონ უფლისა, ხო? და არიან ანგელოზები, რომელიც მუდმივად ღვთის საყდრის წინაშე იმყოფებიან. ანუ მუდმივად მის წინაშე არიან, უფრო მაღალ იერარქიულ საფეხურზე ყოფი ანგელოზები. და მაგრამ რა უნდა ყოფილიყო იმაზე დიდი ამოცანა და მისია, რაც იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისათვის ამისი უწყება. ამიტომ სწორედ იქნა გამოყენებული ის ანგელოზი, მთავარანგელოზი გაბრიელი, რომელიც უფლის საყდრის წინაშე იყო და მისგან ეუწყა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეს უწყება. მაგრამ უნდა ითქვას ის, რომ მთავარანგელოზი გაბრიელს სხვა მისიებიც აქვს შესრულებული კაცობრიობის წინაშე. აი მოსეს მისი მეშვეობით ეუწყება შესაქმე, ანუ სამყაროს შექმნა, ცისა და დედამიწის შექმნა, ანგელოზების შექმნა, ასე შემდეგ. ანუ მოსე არის ავტორი ხუთ წიგნეულისა, პირველი ხუთი წიგნისა, წმინდა წერილისა. წარმოიდგინეთ ჩვენ სამყაროს შექმნის შესახებ ჩაწერა მოსემ და ეს უწყება მას ჰქონდა წმინდა მთავარანგელოზ გაბრიელისგან. ნახეთ რა მხელა მისი შემსრულებელია ეს. ანუ ეს მას ეს ღვაწლი, ეს დავალებები ოდითგანვე აქვს ღვთისაგან. როგორც ჩვენ წმინდა მამები გვეუბნებიან, ასევე დანიელ წინასწარმეტყველ, ძველი ართმის ერთ-ერთ წინასწარმეტყველ, სწორედ მისგან, გაბრიელ მთავარანგელოზისგან ეუწყა მომავლის შესახებ, წინასწარმეტყველო მომავალი სამეფოებისა და მეფეების შესახებ, ასევე ბაბილონის ტყვეობისაგან ებრაელიერის დახსნის შესახებ. ასევე გაბრიელ მთავარანგელოზი აუწყებს
იოაკიმსაც და ანასაც რომ ათეყოლებათ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. ესე იგი ამის მაუწყებელიც გახლავთ. თავარანგელოზ გაბრიელს უკავშირებენ იმას იმ უწყებას რომელიც უკვე დაკავშირებულია ზაქარიასთან, ოდესაც ზაქარიას ეუწყება რომ მის მეუღლეს ელისაბედს რომელიც უკვე ასაკშია ეყოლება შვილი და თქვენი თვით იყო ეს შვილი იოანე ნათლისმცემელი და სწორედ მისგან მოდის ის სასჯელი გარკვეული სასჯელი რაც ედება ზაქარიას ოდესაც ზაქარია არიჯერებს ამას ანუ ოდესაც მას ეჭები იპყრობს აი ამ უწყებასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ის ვერ ხვდება როგორ შეიძლება მის ასაკოვან მეუღლეს ეყოლოს შვილი და ამის გამო გარკვეულ ხანს იგი სიმუნჯით არის ეპიდემია დადებული თუ შეიძლება ასე ითქვას ეს სწორედ ამ გაბრიელ მთავარანგელოზის მიერ არის დაუწყები და ბოლოს რაც უკვე თქვით რაც მთავარია რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეს გახლავთ ყოვლა წმინდა ღვთისმშობლისადმი მისი უწყება როდესაც ყოვლა წმინდა ღვთისმშობელს ეუწყარო იმას უნდა ეშვა მესია წმინდა მამები აქ აღნიშნავენ ერთ რამეს რომ სამი მთავარი სათნოების გამო ეუწყა ეს ყოვლადწმინდა. იქნა გამორჩეული ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. აი ამ ის ეს არის მისი რაღაც უსაზრო თავდაბლობა. მისი უსაზრო თავდაბლობა, მისი განსაკუთრებული სიწმინდე და მისი განსაკუთრებული სიყვარული ღვთის მიმართ. აი ეს სამი თვისება ქონდა მას ისეთი, რომლის გამოც იგი მართლაც გამორჩეული იყო ადამიანებს შორის და უფალმა სწორედ ის შეარჩია საიმისოთ რომ აი ამ ხელა მისია განეხორციელებინა. როდესაც ფიქრობ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელზე არ შეიძლება არ დაგეუფლოს ეს აზრი რომ როგორ შეიძლება და საერთოდ სიწმინდის აი ამ საზომისთვის მიეღწია ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ჩვენ ადრეც გვითქვას რომ წმინდა სილვან ათონელი ამბობს ასეთ რამეს, იგი ერთხელ ფიქრობდა რომ ნუ თუ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ფიქრშიც არ შეუცოდავსო რაიმეო. წარმოიდგინეთ ხა ადამიანებივა ჩვენ ვიცი ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენი გონება, როგორი დაუდეგარი ადამიანის გონება და აზრი, სად არ გადაისვრის მას ხოლმე რა განკითხვის სურვილი შეიძლება არ აღიძრას. და ბუნებრივია რომ ალბათ აქედან გამომდინარე იმჟელა სილვან ათონელმა და ეს კითხვა თავისთავად დაოსვა თავის გონებაში და უფლისხმა ჩაესმა და ეუწყა მას რომ ესე იგი თვით გონებაშიც კი არ შეუცოდავს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. ჩვენ წინა ჩვენი გამოსვლის დროს ეს ორი კვირის წინ მოხდა საუბრობდით სვეტიცხოვლის წმინდა ადგილსა და ადგილის კავშირზე იაკობის კიბესთან, იაკობ მამამთავარის კიბესთან, მოგესალმებით ძველი აღთქმის მამამთავარი გახლავთ და თქვით რომ მოქცევა იქ ათლისაში არის ერთი ადგილი აღნიშნულია იმის შესახებ რომ ეს წმინდა ადგილი სადაც განისვენებს კვართი უფლისა და ილიას ხალენი ეს არის მსგავსი იაკობის იმ ადგილისა სადაც იაკობმა იხილა ეს კიბე და ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართველებისთვის. მაგრამ იაკობის კიბე უკავშირდება ასე აი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარებასაც და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს უშუალოდ. თუ ვინმე ყურადღებათ მოისმინა შაბათ საღამოს მწუხრის ლოცვები, თქვენ იცით რომ წაკითხული იყო ყოველდღიურში საწინასწარმეტყველოები. და ერთ-ერთი საწინასწარმეტყველო სწორედ იყო ძველი აღთქმის ის ადგილი, სადაც აღწერილია ის თუ იაკობმა როგორი ხილა სიზმრისეულ ჩვენებაში კიბე რომელიც მიწიდან ზეცისკენ ადიოდა და ზეცაში უშუალოდ უფალი იყო აი ამ კიბის სათავეში და ანგელოზები ადიოდნენ და ჩამოდიოდნენ. ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრეთ, ამის გამარტებაც მივეცი ჩვენს მაყურებელს ორი კვირის წინ, მაგრამ ეხლა გვინდა სხვა რამეზე გავამახვილოთ ყურადღება. ეს საწინასწარმეტყველო იკითხება სწორედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების წინა საღამოს მწუხრზე და ბუნებრივია ჩდება კითხვა რატომ რა კავშირი აქვს ამ მონაკვეთს ძველი აღთქმის და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან. საქმე ის გახლავთ რომ ეს კიბე წმინდა მამების განმარტებით რომელიც იხილა იაკობ მამამთავარმა
რომელიც აერთებდა მიწას ზეცას და ეს კიბე გახლავთ სწორედ სიმბოლო სახე წინა სახე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა სწორედ მასში აერთა მიწა და ზეცა როგორ იმით რომ უფალი მიიღო თავის თავში უფალი შვა და შვა კაცობრიობის გამომხსნელი შვა მესია რომელმაც შეარიგა უფალი ადამიანება რომელმაც შეარიგა ზეცა მიწასთან და თუ რატომ მოხდა ეს შეერიგება ამაზეც არაერთხელ გვითხოვს ჩვენ რომ მოგეხსენებათ პირველი ცოდვის ჩადენის შემდეგ 6-დან იქნან გამდევლილი ადამიანები და მათი შთამომავლობაც კი ვეღარ ხვდებოდა 6-ში აი წარმოიდგინეთ რა ხელასაშელი იყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მისია ეს იყო რომ აი დაეკავშირებინა მიწას ზეცასთან და ეტვირთა ის ვისაც ვერ ტვირთულობს მთელი სამყარო უფალი ჩვენი აი ეს საოცარი სიმბოლო გახლავთ სწორედ იაკობის კიბე და კიდევ ერთი კავშირი, კიდევ ერთი ასოციაცია, კიდევ ერთი რაღაცნაირად გამარტება არის ამასთან დაკავშირებული, როგორც თქვენ ხედავთ და ამ ყველაფერს აქვს ყურადღება მისაქცევი, იმიტომ რომ სწორედ აი ესეთ სულიერ სიღრმეებში ჩასვლით ადამიანი უფრო მეტად, უფრო სხვაგვარად იაზრებს სულიერ ცხოვრებას და სხვაგვარად უყურებს ყველაფერს და აღიქვამს იმას, რასაც ჰქვია წმინდა ეკლესია და სულიერი ცხოვრება. აქე ორიოდე სიტყვით გვინდა დავამატოთ ერთი რამის შესახებ. ჩვენ წეღან ვახსენეთ, რომ ზუსტად მარხვისშუა პერიოდი უწევს 10 აპრილს, ანუ მესამე კვირის შემდგომ მომავალ პირველ ოთხშაბათს. აი ამ ოთხშაბათს. ამ ოთხშაბათს არის დაემთხვა ხსენება წმინდა იოანე მანგლელისა. წმინდა იოანე მანგლელის საფლავი ყველა თბილისელმა უნდა იცოდეს, ესეთ ისე ყველა ქართველმა უნდა იცოდეს, მაგრამ თბილისელმა განსაკუთრებით იგი არის სიონის საკათედრო ტაძარში დაკრძალული წმინდა თომა მოციქულის თავის ქალის სიახლოვეს და ყველა წმინდა ღვთისმშობლის ხატის ახლოს. და წმინდა იოანე მანგლელი გახლავთ მე-18 საუკუნის მოღვაწე. იგი მოღვაწეობდა საქართველოს ფარგლებს გარეთაც, მისიონერულ საქმიანობას ეწეოდა, ღვაწს ეწეოდა, მაგრამ უნდა ითქვას, რომ იგი სიცოცხლეშივე იყო სასწაულმოქმედი. და მე მინდა გითხრათ ერთი შემთხვევის შესახებ. იგი დავით გარეჯის ლავრაში მოღვაწეობდა და იხილეს უძლება სასულიერო პირებმა ერთხელ ასეთ საოცრება. როდესაც იგი აღასრულებდა წირვას და წირვის რაღაცა მომენტში მღვდელმთავარი ჯვრით გადასახავს და აკურთხებს ხალხს და ამ დროს აი ამ ჯვარს აწოდებს ხოლმე მღვდელი, მაგრამ მღვდელს ლოცვა არ ჰქონდა დამთავრებულიო და ამიტომ ვერ მოასწრო ჯვრის მიწოდება და მაშინ ხელი გაიშვირა წმინდა იოანემ ჯვრისკენ და ჯვარი ამაღლდა ერთ მტკაველზე და თვითონ შეეგება მის ხელს და ხელში მოექცა იოანეს ხელში მოიხსნა, მაშინ იყო ჯერ არ იყო მღვდელმთავარი იგი. წარმოიდგინეთ თქვენ და ასე აკურთხა ხალხი, როგორი სიწმინდის უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი, რომ ესეთი სასწაული მომფთალიყო. მაგრამ სასწაულები გრძელდებოდა მას შემდეგაც, რაც ის გარდაიცვალა, რაც ის იქნა გადმოსვლებული სიონის საკათედრო ტაძარში. და როდესაც გახსნეს ერთხელაც მისი ლუსკუმა, იხილეს საოცრება. მის ხეულზე, მის სახეზე, ესე იგი, ისე იყო მირონის წვეთები, როგორც აი თითქოს ოფლით რო დაეცვარება ადამიანს სიცხეში სხეული, აი ისე იყო დაცვარული მირონით. მაგრამ მარტო ეს არ იყო სასწაული. მან განკურნა ქალიშვილი მეფისა, თვითონ მეფე გიორგის კურნებაც მის სახელთან არის დაკავშირებული, ასე რომ მას აქვს სამკურნებელი ძალა, საოცარი ძალა აქვს. კიდევ ერთი შემთხვევა იყო მის განკურნებისა, ერთ-ერთ მღვდელმონაზონი იყო ძალიან მძიმე თავად და ვერანაირმა მკურნალობა ვერ უშალა, უფრო სწორედ და ბოლოს უკვე საერთოდ ხელი აიყეს მის მკურნალობაზე, ჩაითვალა რომ მისი გადარჩენა შეუძლებელი იყო. ის იწვა ლოგინში და ტიროდაო თავის ცოდვებს და ევედრებოდა უფალს შეწევნა და აი ამ დროს ის ხედავს სიზმისეულ ხილვაში ასეთ რამეს, რომ თითქოს და იგი გადაყვანილია სიონის
სტუაში, სიონის კარიბჭესთან და ხედავს, რომ იოანე მანგლელი ლოცულობს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის წინაშე. Და თან ხელით აჩვენებს აი ამ მღვდელმონაზონს. Ну, мистис эведреба. Да, ай ам дрос ხდება ეს სასწაული, როდესაც ესე იგი ეს ადამიანი განიკურნება. Ану ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი კურნავს იოანე ნათლი იონკაცად იოანე მანგლელის შუამდგომლობით, მისი მეოხებით ამ მღვდელმონაზონს. ასე რომ ესეთი დიდი წმინდანი გახლავთ და ეს ამ წმინდანის საფლავი, ეს დაუშვეტელი წყარო მადლისა გახლავთ სიონის საკათედრო ტაძარში და ბუნებრივია რომ ჩვენ უფრო მეტი გულმოდგინება უნდა გამოვიჩინოთ ხოლმე. ხშირად მივიახოთ ეს ამ საფლავს, ვემთხიოთ, ვილოცოთ მის წინაშე და პასუხიც არ დააყოვნებს, მადლიც არ დააყოვნებს. შეგვეწევა მისი ლოცვით უფალი ჩვენი იესო ქრისტე. დიდი მადლობა, მოგვისაუბრებთ და დეკანოზე ზურებს ხორებაც. ახლა ერთად